რა გარხარ ჩემო ძმაო, სუპერმარკეტ სიმულატორი კი ბატონო და ყველაზე მაგარი რაღაცა მოხდა რა. ბოლო ვიდეოში როცა მე თანხები ძალიან ჩამომაკლდა, შემოვდივარ და ხო ის აოცრება, ეგ არ დაუსეივებია ბიჭო და აი როგორ გამიხარდა შენ არ წარმოგიდგენია. ლაიკი შენზია, საბი შენზია, ვიდეო ჩემზია. მოუხიეთ. ესე იგი, როგორც უყურებ, ა მოდი ერთ წუთით ხედავ ამთავროთ. რა არის ეს? ბიჭო, 23 დოლარი. ოკეი, ესე იგი, ჯერ არაფერს არ ვაღებთ, ეხლა უყურე შენ. როგორც გითხარი, ვერსია განვაახლე და ეხა შეგვიძლია დავიქირაოთ დღნარას ძმა და ესე გამოდის, ეხა აი ამ თამაში ესე გამოვიდა, რომ დღნარას ყავს 4 მოლარე ძმა და 4 ისა რა ქვია, შემსები თუ რავი როგორც ქვია. ოკეი. აბა ჩემი ძმა. ვარო ჩემი, რა გამოფიცკინებული ბიჭი ხარ, ბიჭო შენ, ე. ოკეი, ეხლა ვნახოთ როგორ მუშაობ. მიმიში პროდუქციასთან, ვაი მე როგორ გამიხარდა შენ ხო ვერ წარმოიდგენ, რომ იმოსქენი რა, რა ქვია. არ დაუსევებია ბიჭო, რა ბაგარია შენაზე არა ხარ ეგ რა. ოკეი, ესენი გვინდა. კაი, აუ ამდენ რაღაცას რა იყიდის? აი ახლა ნახავთ თუ დაიწყებს დღნარასმა მუშაობას რა. გონი 9 ცალი ეტევა ყუთში, ხო? კი, 9 ცალი. აუ აი რა მაგარია ბიჭო, რომ მე აღარ მომიწევს პროდუქციაზე სიბილი და მე უბრალოდ დავდგები, გავაფართოვებ, ქეშ დავითვლი ძმაო და ნუ რა თქმა უნდა ბიჭებს ხელფასად გადაუხდი. ჩამოდ. იყიდე ეგენიც. აუ გარეთ იქნება ზვინი ალბათ დადგმული, ე. შოკოლადი და ისინი არ დამავიწყდეს ძმა. ესე იგი ამ ყველაფერს გადავავსებინებ, ეხა ჯიგარს, ნუ რა თქმა უნდა მეც დავეხმარები და აჰა, გაიმაქსა. და შემდეგს უკვე ავიღებ რაოდენობაში პროდუქციას, რომ გათავდება თუ არა მოიტანოს, გათავდება თუ არა მოიტანოს რა. ძალიან კარგი არის. ძალიან კარგია და ნახოთ ბოლოს თუ დამრჩება იმის თანხა, რო მერე უკვე გავადიდო რა, იმიტომ რომ ბოლოს რაც დამემართა ძალიან უსიამოვნო შეგრძნება იყო. ცოტა სულელურად ვიგრძენი თავი რა. აბა რას დამჩერები ხარ? მიდი ეცი. ე, ეს რაღაცა ვერ ერთ წუთი. აბა ა მოიცა ფასების დადება, აქვე შემილია თუ? აა, აკერა, აი ბიჭო, იმას რომ ვამბობდი, ხო იცი? გახსნილი რო იყოს მეთქი, მაგარი თემა იქნება მეთქი და აგერ ჩანს ყველაფერი, რას იძახი. მიდი აი აქ შემოვიტან და ეს ძმა წაიღებს ყველაფერს აბსოლუტურად და დაალაგებს როგორც საჭიროა ისე რა. მე აღარ მეტყვით ეგრე არეულად, რატო გიყრიაო შენ ვეგავ, არ შეიძლებაო ეგავ. ეხა უკვე მოვა და აგერ ბიჭი დაალაგებს. ნეტავ, ანუ უეჭველი თარვეებზე უნდა ელაგოს თუ? სად მიაქე? ეს მაგარი გამოტკვერცილი არის. და მოიცა ის დანარჩენები. რამდენი? აუ რა კარგი არის ბიჭო, მეც უნდა დავეხმარო ეხა ყველაფრის გადავსებაში, პიცები შეავსე. მეც უნდა დავეხმო რაღაცის გადავსებაში, სავარაუდოდ ეს ფასებს არ გააკონტროლებს. სავარაუდოდ არ გააკონტროლებს ფასებს, გაიკონტროლებს და იმას იზავს კიდე რა ქვია. ტუალეტის ქაღალდები აშკარად მეტი უნდა მეყიდა. ნეტა ომებს ყრის ბიჭო, ესენი სადმე ლაგა. ეხა აი აბურდულად ვაწყობ რა ეხა ამ პროდუქციებში. მე გარკვეული არა ქართული პროდუქციები რა იყოს, კიდე დავაწყობ ფერების მიხედვით, მაგრამ ეხა ამის ნერვები არა მაქვს. იქეთ აქეთ აქეთ ფუკუნდოსი, იქეთ ჩუკუნდოსი და ასე და ასე შემდეგ რა. ა იმისთვის უნდა ჩავიტანო ბიჭო იქ რაღაცეები მე, ხო? ა იმანაც რომ იმუშაოს თუ რა საკეთებს, ე? მოდი ახა ძმა. აუ რა სიძახი, ესენი უნდა მქონდეს აუცილებლად, რომ ამან დალაგება დაიწყოს ბიჭო? ჰა? აუ სტორეიჯის გაზდაც მიწევს მაგისთვის. სტორეიჯის გაზდაც მიწევს უეჭველითან. იმიტომ რომ ამ პატარა იმებზე, თარვეებზე უბრალოდ არ დამეტევ ამდენი პროდუქცია. გონი ტიპის დაქირავებაში ცოტა ვიჩქარი. ცოტა ჩქარი ვა არისე რა, ეს რძე და რაღაცეები სად იყო ბიჭო? ა მოდი იოგურტებში ჩავტენი აგერ.
და მე თავიდან ბოლომდე აუ რა მე საშვალ აუ ესენიც ნახე რა კარგია ბიჭო ახატია ფასმაჩვენებლებს რა ძალიან კარგია ოკეი მე ხა ამ ყველაფერს დავალაგებ აკლაგდება აკი კაც და ა მე უნდა ვიყიდო ყველა ვარიანტში თაროები ერთი წუთი ერთი წუთი მე მინდა თაროები ხა ძმა თაროები მომეცი ვაიმე რა მაგარია რო არ დაასეივა ერთი წუთი ბილდები უნდა გადავიხადო პირველ ლიგში ფურნიტურეს არ მინდა ბილდები უნდა გადავიხადო რომ მე ისე ამოყრონჭილი არ დავრჩე ერთი წუთი თან ვიზავ მე ესეთ რაღაცას რომ ფული არ გავომელიოს ხალხიში ა მოიცამას პასი დავადოთ ა რამდენი 7:32 კი ბატონო ესა კი ბატონო დანჩენი ყველაფერი რიგზეა ბილდები გადავიხადეთ ესე იგი გადიდება სექცია ჯერ არ მჭirdება მე რა უნდა მეყიდა ბიჭო აუ სტორეჯი უნდა გავზ $8 რა მოდი სტორეჯს გავზდი და მე მჭirdება 1-2 ა ესენი მჭirdება რამდენი 4900 ჯერჯერობით ნორმალურად ვართ არის გაიზარდა ბიჭო. ოკეი, მე მგონია რომ ეგ ორი ცალი არ მეყოფა. არა, დააგდე, დააგდე. ჰეი. ვინ არის კაცო? წაიღე ესეც. ვაიმე. ჩააწკაპე. უჰ, შენიერია. რა სიტყვი, ჩემი ძმა სამუშაო გაქვს ქვეყნის. როიცოდე ისე რა. მჰმ. ესე უნდა დავდგა. ესე აიღებს ის? აიღებს, მარა ჯანდაბას იცავს. ოკეი, ესენი შევალაგოთ აქ. და მერე უკვე ამებს რო დაალაგებს ჩვენი იჟიგარი, მერე უკვე უნდა იმას ავქნა რა. აა კიდე მომიწევს მაგეების ყიდვა, რო რა შეიძლება მეტი პროდუქცია დამეტიოს და ძალიან კარგი იქნება. ძალიან მომეწონა ეხა ეს ფაქტი რომ მარტო არა ვარ მარტო რა მარტო მე და დღნარა არა ვართ და ვიღაცა კომპანიონობას გვიწევს ძალიან მაგარი არის მე ძალიან მომწონს რაღაცა ცოტა ცოცხალი თამაში წავიდა რა ისე რა მაინტერესებს იცი ვინმე ამას ონლაინს რატო არ აკეთებს აი რომ შეიძლებაოდეს რომ ორი მეგობარი შევარდეს და მაღაზიის ბიზნესი გააკეთონ რა ძალიან კარგი იქნება მე მგონია მოიცერ წუთი ეს მაჩვენე კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. გადავაოსე. ფრი ყიდეთ, ფრი ყიდეთ, ბავშვებს უყვართ ფრი. ჩემ ბავშვს ძალიან უყვარს ფრი. და მაგდონალდსი შემაზიზღა. დევით, ზევით ვერ შემოვდე, ვერ შემოვდე. ოპანა. თავარი ეს ყველაფერი შემოვიტანო. არა, უნდა დავიმატო ისინი უეჭველი, რა თქმა აი ამას ლაპარაკი. აი ეს არ ეყოფა, უბრალოდ არ ეყოფა რა. მიდი ჩემი ძმა, აა, ამის სახელი გვაქვს მოსაფიქრებელი, რა უნდა დავარქვა სახელი? ჩემო ძმაო, კომენტარებში დაუში. ეხა ძმას თუ დღნარა ქვია, ესე იგი მშობლებს დიდი ფანტაზია არ ქონდათ სახელებში, ამიტომ რამე სასაცილოებ მოვიფიქროთ და ამ დამიწერთ კომენტარებში, რა შეიძლება ჩვენ დამხმარეს დავარქვათ. ხელფას როგორც ვიცი, კარგს უხდი. როგორც ვიცი, ოღონდ უეჭველი არ ვიცი. ოკეი, ამებს შევყრი ახლა და მე გავაგზავნებ უკვე იმეების ჩალიცს რა, ბარემ ქიმიასაც დავალაგებ. ესე იგი, მე ამასობაში ერთი რაღაცა შევატყე, რომ აიქეთ განათება საერთოდ არ აგვაქვს. ჯერჯერობით პროდუქციას ვავსებთ ისე მე და დღნარას ძმა და იქეთ შეგვიძლია ესენი შევალაგოთ, რომ ამან წაიღოს და დაალაგოს რა ეგ პროდუქცია. ანუ ყველაფერი თაროზე რაც არის, ყველაფერს იღებს და ყველაფერს ალაგებს. ძალიან კარგი არის. ზევით ვერ შევდა, ზევით აღარ შევდა. ოკეი, რაკნა, აა, ეს მუშაობას მორჩა ბიჭო და ამოსობაში $5923 გვაქვს. კიდე უნდა ვიყიდო, ანუ თაროები საწყობისთვის და რა თქმა უნდა, ხვალინდელი დღე იქნება დაკეტილი მაღაზია, იმიტომ რომ ბოლომდე ყველაფერი უნდა შეივსოს და შეიძლება მეორე სალარო და მეორე დამხმარეს აუყანო. დღნარა და 4 არა, 3 ძმა გვეყოლება. უუ. ესე იგი დღე მეორე, მაღაზია ჯერჯერობით დაკეტილი გვაქვს, ეს თანხა დღეს სულ უნდა დავხარჯო ბიჭო. ორი ცალი ეს ჭირდება. ჯერჯერობით ორი ცალი ვიყიდოთ. სავარაუდოდ სტორეჯით გასაზრდელი გვექნება. გამოდი ერთი წუთი აქ არ გვინდა. ესე იგი ჩვენ ლეველი გვინდა, მისი თუ რეები არ. აა, ამას თავის ცალკე მისიები ქონია ბიჭო, რეები უნდა გააკეთო. დაიქირავ არა წირპლი კიდე. ფეიები გადავიხადოთ, ის გამოვიწერე ხო? კი, აგერ არის.
Ομέτσι εσακά. Ομέτσι εσακά. Οπα να. Εσε γκύλια τσότα τύρω τσάουτσιότ και δεν ουκάν. Είμαι τώρα μόνοι σνούλεβιτ. Τι ουλεβρα τι ουλίστμα. Μαντία καμαντί. Οπα. Εσ. Ακμήτικ μουλί. Αργά μου κουάδ και μπασχουά σιχόμουν καίαρος κάτσμα. Οπα να. Μαντία. Με μγόνια ρο. Σουλ αμέψου κοιτή ραμό δεν είμαι σκίτερα. Είμαι τώρα ούνα κατά όσο είχαμε μαγαζία. Ουίτσουελι. Τα μέρε ούντα σε ούκοτ κοιτέ μήντα χώρα μδένι. Έρθει όρι σάμι τσάλι μήντα ρα. Ούνα κατά όσο μαγαζία. Τα μέρε ούκο σε μιλιαρό καούσουα τα έρθει όρι σάμι. Οχοχοχοχο. Ράγα τσαβάτ κοφρό ουαζρότ πουλίς τα χαρτιο επιτάβιτς χέμε. Τα αν καχαρε βουλζε. Ακράτη καμί σόρδευα. Ο Πανά. Κοίτα βερθεί. Ο Πανά. Ο Άιμι αουάτσκα είσαι ρακουία. Ίσο προκαί πικομάρε ο Μπάσι μακμε. Τα τκυρά. Ο Πανά έχω καούλι. Κι μπίτσο πισουένι ουράτ. Τελεφώνει αρτσέρδευα τσμάω. Πάω σίω σάτσκοβι κουάουξ. Έχα τσόιν γκουίντα είσαι μένρα οδενοβιτ προδουκτσία. Mere dalage badam teli ambebi. Ძალიან კარგია, ძალიან მომწონს. Შემილია 4800 დოლარი, არა 4800 არა. მოიცა ერთ წუთი მე ბანკების თემაში როგორ ავარე. მოდი რას ვიზავიცი, ბანკებს გადავიხდი ხა მე. ბოლომდე გადავიხადო და რათან ხაც დამრჩება 3900-ს. Okay, გადავიხადე და 1600 დოლარი დამჭა აქ. Კი, ესე ჯობდა ვიდრე ესენ რეპეიმენტი არ მაინტერესებს კაცო. გადახდი 2600 დოლარი გვაქვს დარჩენილი იმისთვის რომ მაღაზია გავავსოთ და მე უკვე ნახავთ როგორ შეუბერავს ეს ჩვენი ჯიგარი. რა მოხიეთ? ასე თუ ისე რაღაცები გადავავსე, გადმოავსე, ესე იგი ესეთი მაცივრები მჭირდება კიდე. მოდი გავხსნათ მაღაზია ბარემ. ხო, ესეთი მაცურები მჭირდება კიდე აქ არის დასადგამი. ეს ინვენტარი არ შევავსე ერთადერთი მიზეზის გამო რა. იმიტომ რომ ახალ ლიცენზიას რო ვიყიდე, ახალი პროდუქციები დაგვემატება და რა თქმა უნდა იმისთვისაც გვინდა ადგილი. ასე რომ დიდათ არ მიწვალი ერთადერთი რა მჭირდება მეიცი. აი ორი ცალი ეს მომეც რო იქეთ განათებები დავამატო. ვალა. აჰა. ა? Ui. Ara, modi ești ce am auzit, eu trebuie să am hare, tot a isi cos racuia. Canate vuli, ios. Ai, este sad, asta e sad, mi-a ieșit și așa. Da, arce opram. Uala, am teli magazia ca ceah ceah e vuli. Bici, aia că dar atunci e milia gasul la e. Ești tot am ahal versia și customizația și arda e mataragațe. Ara, coming soon, coming soon. ესე იგი, ჩვენ რა გვჭირდება? ეს მეორე ტიპიც არ იქნება. Ну, ამ ყველაფერს ახლა მუშაობაში შევატყობთ. როგორი მუშაობს და ასე და ასე შემდეგ და თუ დაგვჭირდება რამე იმისთვის, რომ იმას ავქნათ, რა ქვია. არა, დამატება ტიპის დამატება ყველა ვარიანტში დაგვჭირდება. მე ვფიქრობ, აქედან ერთი პიცა ხო არა, ერთ წუთი რა ღირს ეს მაცივარი. ეს მაცივარი მჭირდება, ბიჭო რა. საჯანდაბაში არის, ეს არ არის? 400 დოლარი ხო არ ვიყიდოე? ერთი სალარო, ორნაირი სალარო არის აგერ, ძალიან კარგია, წინაზე რო პრობლემა მქონდა. მოდი ერთ სალს ვიყიდი. იმიტომ რომ იქ ბევრი რაღაცების ჩალაგება მინდა, ბიჭო რა. ერთოთ შენ შენ შეგილია აი ესეც ჩაიწიო, არა. მოდი აი აგერ იყოს. და აქ მიუდგავ მესამეს. Mara rat, minda magas rovaket. Vaketam khares davdgav, ani ketam khares davdgav saert. Ra problema ari, rato chalicho pambes. Umets es matsivari. Ai amos miudgav, ai esse. Voila, ekha ak chavatsqop khatams. Zalyan kargi. Khatams chavatsqop da ak sadgats unda mkondes, kho, ki batono. ფრი უფრო მეტი იყიდება ვიდრე პიცა რა. ამას გადავავს. ზიო, ზიო.
Okay, კიდე აქ ჩვენ რა გვინდა ახლა? ჩვენ გვინდა თანხის მოგროვება, რომ ლიცენზია ვიყიდოთ, $1,600 გჭირდება მაგისტვის რა. ლიცენზია ვიყიდოთ, რომ ახალი ნახე ძმა რას მიათრევს. მიდი რა ჯანზე ხარ, ბიჭო, ჩაალაგა, ჩააციკციკა ეგეთ. და ტუალეტის ქაღალდი თავდება გიჟივით. მო ტუალეტის ქაღალდის მარაგს გავაკეთებ მე ჯობია. და მერე უკვე მოდი 1-2 ძალი იყოს რა. დავაგდებ საწყობში და ჩემი ძმა და მეგობარი მოვა და იმას იზავს რა ქვია. აა შემოყრის უეწველი. კი ბატონო. ახე რა ხოძი არის? თან მაღაზია დაკეტილი რომ აქ ოვერტაიმზე მუშაობს ბიჭი. ეს ნაგა ვინ დააგდობლა? ე. ესე იგი, ჩემო ძმაო, იმედი მაქვს მოგეწონა დღევანდელი სერია და რა თქმა უნდა ამ თამაშს ლაიქი და უჭერ მხარს მოტივაციისთვის. Subscribe-ს მისხეთ თან მისხეთ. ხო გაიგე ხა რაგაცინებს. 30000-ზე 30 სტიმის გასაღები Royalis Discord-ი აღწერაშია. დღეისთვის სულ ეს იყო. აა, არ დაგავიწყდეს დღნარას ძმას სახელი რა უნდა შეურჩიოთ. დამწერე კომენტარებში უეჭველი რა. დღეისთვის სულ ეს იყო. მოხიე.